უკრაინის პრეზიდენტი ახალ მაიდანს ანონსებს. ვოლოდიმირ ზელენსკი მისი შეცვლის რუსულ გეგმაზე იწყებს საუბარს. დასავლეთიდან მოსკოვზე ზეწოლის გაძლიერება და ომში უყოფი უკრაინის მიმართ მეტი სამხედრო დახმარება ახლა ზელენსკის მთავარი მოწოდებებია. ქსავნელები კიდევ ერთხელ გახმოვან და საერთაშორისო პარტნიორთა წინაშე, რომლებიც ღირსებისა და თავისუფლების დღის აღსანიშნავად დღეს უკრაინას სტუმრობენ. ზელენსკი ევროპელ ლიდერებს პირდაპირ უთხრა, რომ ფრონტის ხაზზე გამარჯვების მისაღწევად ამერიკის და ევროკავშირის დახმარებების საკმარისი აღარ არის. 2013 წლის 21 ნოემბერს უკრაინის ქუჩებში ხალხი იმის გამო გავიდა, რომ მაშინდელმა მთავრობამ ევროინტეგრაციაზე უარი თქვა. 10 წლის შემდეგ სურათი ასეთია. უკრაინა ევროკავშირში გაწევრიანებისთვის ორგანიზაციასთან მოლაპარაკების პროცესის დაწყებას ელოდება და ქვეყანაში რუსეთთან ომის 636 დღეს მიიწურა. უკრაინის პრეზიდენტი დღეს ამბობს, რომ 10 წლის თავზე რუსეთი უკრაინაში მაიდან სამს გეგმავს. გამოცემა სანთან ექსკლუზიურ ინტერვიუში ზელენსკი ამბობს, რომ ასე ქვია ოპერაციას, რომელიც მის წინააღმდეგი გეგმება. არის გეგმა მაიდანი სამი, რომ შეცვალონ პრეზიდენტი. შესაძლო არ ამ კვლელობის გზით, არამედ შეცვლით. ისინი მათხელთ არსებულ ნებისმიერ ინსტრუმენტს გამოიყენებენ. იდეა მდგომარეობს იმაში, რომ წლის ბოლომდე განახორციელონ ახალი ოპერაცია, რომელსაც სახელწოდებაც კი აქვს, თუმცა ხედავთ, რომ ჩვენ შეგვიძლია ამასთან ერთად ცხოვრება. ღირსების და თავისუფლების დღე. ასე ქვია უკრაინაში დღევანდელ დღეს და ქვეყნის უახლეს ისტორიაში ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარიღია. ამიტომ დღეს უკრაინაში არაერთ საერთაშორისო მხარდამჭერს თუ პარტნიორს უმასპინძლეს. მაიდნის დროს დაღუპული ადამიანების ხსოვნას პატივი მიაგო მოლდოვის პრეზიდენტმა მაია სანდუმ. კიევში ჩავიდა ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. უკრაინის დედაქალაქშია გერმანიის თავდაცვის მდივანი ბორის პისტორიუსიც დახმარების ახალი პაკეტით. მაქვს პატივი ვთქვა, რომ აქ დახმარების ახალი პაკეტით ჩამოვედი. ეს არის მეხუთე პაკეტი გასული ზამთრის შემდეგ და დარწმუნებული ვარ, რომ ის დაგეხმარებათ რუსეთის აგრესიასთან ბრძოლაში. მიუხედავად კიევში ჩასული ლიდერებისა და დახმარების პაკეტებისა, უკრაინის პრეზიდენტი თვლის, რომ ეს საკმარისი არ არის, რომ უკრაინელებს ყოველდღიურად უჭირთ, რომ რუსეთი არც ისე იზოლირებულად გრძნობს თავს, როგორც უნდა გრძნობდეს. ჩვენ ბევრი გამოწვევები გვაქვს, მაგალითად კონგრესში. ვისარგებლებ ამ შესაძლებლობით და მადლობას ვეტყვი ამერიკელებს, პრეზიდენტის ადმინისტრაციას, კონგრესს დახმარებისთვის. მაგრამ თუ ჩვენ ვსაუბრობთ კონგრესზე, ერთიანობაზე, რა თქმა უნდა, ეს თუ ამხრივ რთულია. მე იმედი მაქვს, რომ კონგრესი დაგვეხმარება. დიახ, ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი წარმატება ბრძოლის ველზე. ეს არ არის კინო, იცით. ვერ მოხდება სასწაული ყოველ დღეს. სასწაული იყო 24 თებერვალს, დასაწყისში, როცა მსოფლიოში მეორე უდიდესი არმია ამბობდა, რომ სამ დღეში ჩვენს ოკუპირებას მოახდენდნენ. ეს იყო სასწაული, მაგრამ სასწაულები სრულდება. ადმინისტრაცია და ევროპა გვეხმარება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ეს მართლა არ არის საკმარისი. ამერიკული ტელეკომპანია ABC News-ი ამბობს, რომ ისრაელ ჰამასის ომის ფონზე ამერიკამ 30% შეამცირა უკრაინის დახმარება. ABC News-ის ინფორმაციით საუბარია 155 მილილიტრიან კალიბრის ჭურვებზე, რომელსაც ნატოს ჯარები იყენებენ და რომელიც უკრაინისთვის მიწოდებული იარაღის თითქმის 60-70% შეადგენს. ის, რომ ახლო აღმოსავლეთში ომმა უკრაინაზე ცუდადი მოქმედა, აღიარებს თავად უკრაინის პრეზიდენტიც. ფოკუსი ახლო აღმოსავლეთზე, დიახ, მართალი ხართ. ამას არ აქვს კარგი გავლენა უკრაინაზე. ეს ჩვენ არ გვეხმარება, მაგრამ გვესმის, რომ ახლო აღმოსავლეთში არსებული სიტუაციაც არის გამოწვევა მსოფლიოსთვის. ჩვენც ჩვენის მხრივ ვცდილობთ დახმარებას. ზელენსკი საუბრობს არა მხოლოდ გარე, არამედ შიდა პრობლემებზეც. ასეთია მაგალითად ვალერი ზალუჟინის შემთხვევა. გამოცემა კომერსანტთან ინტერვიუში უკრაინის შეერაღებული ძალების სარდალმა ვალერი ზალუჟინმა თქვა, რომ ფრონტზე სიტუაცია ჩიხში შევიდა. ზელენსკი ასე არ ფიქრობს და ამბობს, რომ თუ სამხედრომ გადაწყვიტა, რომ პოლიტიკური განცხადებები აკეთოს, მაშინ ის უნდა წავიდეს პოლიტიკაში და ვეღარ იქნება სამხედრო პირი.